Biznesmen ავთანდილ კუჭავას სასამართლო პროცესი, რომელსაც საპოლიციო ძალები ფიზიკურად გაუსწორდნენ 15 იანვრამდე გადაიდო. კუჭავას პოლიციამ 30 ნოემბრის საპროტესტო აქციაზე სცემა. მისი მდგომარეობა იმდენად მძიმე იყო, რომ დაკავების შემდეგ პირდაპირ სამედიცინო დაწესებულებაში გადაიყვანეს. ავთანდილ კუჭავას ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 173 მუხლით გათვალისწინებული ქმედების ჩადენას ედავებიან, რაც პოლიციის დაუმორჩილებლობას გულისხმობს. Biznesmen ავთანდილ კუჭავას სასამართლო პროცესს თბილისის საქალაქო სასამართლოში დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, ესტონეთის შტატებისა და ნიდერლანდების საელჩოს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. დიპლომატები გუშინ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლების მიერ ნაცემი მოქალაქის დავით გოგილაშვილის სასამართლო პროცესსაც ესწრებოდნენ.